მინდა მოუწოდოთ იმ მოსამართლეს, რომელმაც ხვალ უნდა განიხილოს ჩვენი მეგობრების, ქართველი პოლიციელების აკვეთი ღონისძიების საკითხი, არ შეუშინდეს არანაირ ზეწოლას, ვინაიდან ეს ბიჭები იბზოდნენ ქვეყნის კეთილდღეობისთვის, თითოეული ქართველი სიმშვიდისთვის და არანაირი პოლიტიკური ინტერესების გამტარებლები ეს ბიჭები არ ყოფილა. დღეს ისინი ამის გამო ისჯებიან, რაც თითოეული პოლიციელისთვის არის ღირსების ფეხქვეშ გათელვა. ისინი აბსოლუტურად უსამართლოდ, ყოველგვარი ბრალის გარეშე, რეალური დანაშაულის გარეშე შეყარეს, იმიტომ რომ პოლიტიკური ამოცანა შეესრულებია კონკრეტულ პოლიტიკურ ძალას, ეს არის უსამართლობა და განსაკუთრებით საშიში არის სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ განხორციელებულია პოლიციელების მიმართ, ანუ ადამიანების მიმართ, რომლებიც იცავენ სახელმწიფოს საზოგადოების უსაფრთხოებას. ვაპროტესტებ იმას, რომ ზუსტად ვიცი, რომ სამართლიანობა არ აღდგება, იმიტომ რომ აქვს ფაქტები, თეატრულკიანი, რომელიც გამოდის და იძახის, რომ იური ვაზაგაშვილი არის მისი მრჩეველი, რა იმედი უნდა მქონდეს მე ამ სამართლიანობის აღდგენის? და იგივე პროკურატურა, რომელიც ასრულებს იური ვაზაგაშვილის ანდერც.